საქართველოს რიგით მეოთხე პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი პირველ სამუშაო დღეს სამსახურში ფეხით მივიდა. მას სამუშაო ოთახი უკვე ნაკურთხი დახვდა. ათონელის ქუჩაზე მდებარე პრეზიდენტის რეზიდენციაში სარემონტო სამუშაოების დასრულებამდე მარგველაშვილი მთავრობის კანცელარიაში, მეათე სართულზე მდებარე იმ კაბინეტით ისარგებლებს, რომელიც ბოლო ერთი წლის განმავლობაში პრემიერ ბიძინა ივანიშვილის სამუშაო ოთახი იყო. ჯერჯერობით უცნობია, სად იქნება ახალი პრემიერის სამუშაო კაბინეტი. პრემიერ-მინისტრმა მიიღო აქტი და მოიხსნა უფლებამოსილება, რომელიც როგორც კონსტიტუცია ითვალისწინებს, რომელიც მან აცნობა პარლამენტს სათანადო წესით და პრეზიდენტმა გამოსცა თავისი პირველი აქტი, რომლითაც პრემიერ-მინისტრ მთავრობას დააკისრა მოვალეობის შესრულება ახალი მთავრობის ფორმირებამდე. ახლა უკვე სიტყვა არის საპარლამენტო უმრავლესობაზე, რომელმაც ოფიციალურად უნდა გამოავლინოს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი და წარუდგინოს პრეზიდენტს. შემდგომ პრეზიდენტი დაავალებს ამ კანდიდატს მთავრობის შექმნას. ეს მთავრობის შემადგენლობა და პროგრამა მოვა პარლამენტში და ჩვენ დავიწყებთ განხილვას. გიორგი მარგველაშვილის ფიცის დადებისთანავე ძალაში შევიდა ახალი კონსტიტუციაც, რომლის მიხედვითაც პრემიერ-მინისტრის უფლებამოსილება იზრდება და მთავრობა ანგარიშვალდებული პარლამენტის წინაშე ხდება. კონსტიტუციაში არსებული ხარვეზების გამოსასწორებლად ერთი წლის ვადით შეიქმნება სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიაც, რომელსაც დავით უსოფაშვილი ხელმძღვანელებს. 60-კაციანი კომისია საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის, ასევე არასაპარლამენტო ოპოზიციისა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებით დაკომპლექტდება. სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისია პრაქტიკულად სრულად გადახედავს კონსტიტუციას. ეს იმას არნიშნავს, რომ ყველა მუხლი შეიცვლება ჩვენს კონსტიტუციაში. რა თქმა უნდა, არის მუხლები, რომელთან დაკავშირებითაც ცვლილებები არ შევა, მაგრამ ნათლად გაიმიჯნება ის პროცედურები და ის ფუნქციები, რაც უნდა არსებობდეს სხვადასხვა აღმასრულებელ საპარლამენტო სხვა ხელისუფლების შტოებს შორის. არის ზოგიერთი გადახრა, კერძოდ ის, რომ მთავრობას ჯერ კიდევ უფრო მეტი უფლებამოსილება აქვს, ვიდრე ეს არის მიღებული კლასიკური საპარლამენტო რესპუბლიკის მოდელში. მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ აქ არის გადახრა საპრეზიდენტო რესპუბლიკისკენ. არა, არის ის, რომ დარღვეულია წონასწორობა მთავრობასა და პარლამენტს შორის. პრეზიდენტი განსხვავებულ დანიშნულებას იძენს. თუ აქამდე იგი იყო რეალურად აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური, საკანონმდებლო ხელისუფლებაზეც ჰქონდა ზეგავლენა, დღეს შეიძლება ვთქვათ, რომ მას კონკრეტული უფლებამოსილებები არც საკანონმდებლო სფეროში, არც აღმასრულებელ სფეროში აღარ აქვს, მაგრამ მას გააჩნია ამ ყოველივე ორივე განშტოებაზე გავლენის შესაძლებლობა. ეს არის მოდელი, რომელიც ჩადებული იყო წინა წლებში, ჩადებული იყო ნაცნობ ნაციონალურ მოძრაობის მიერ. ჩვენ ვთვლით, რომ ქვეყნის განვითარების ამ ეტაპზე მნიშვნელოვანია, რომ საქართველო გადასულიყო უფრო საპარლამენტო ტიპის სახელმწიფოზე, ძლიერი პრეზიდენტის ტიპის სახელმწიფოდან. პარლამენტის როლის მეტად გააქტიურება იქნება დასარეგულირებელი. პრეზიდენტთან მიმართებაში უფრო არბიტრული ფუნქციები უნდა გამოიკვეთოს და ალბათ აქაც იქნება გარკვეული პოლიტიკური სალაშინი გადასატარებელი კონსტიტუციას, და რაც მთავარია, კონსტიტუციას აბსოლუტურად არ გააჩნია თავი ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ და იქაური უფლებების შესახებ, ანუ ქვეყნის შიდა ადმინისტრაციული ტერიტორიული მოწყობის შესახებ კონსტიტუცია არ არის საკმარის. საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი საქმიანობას შეუდგა. გიორგი მარგველაშვილმა უკვე გასცა პირველი ბრძანებაც და მან ბიძინა ივანიშვილს და მის მთავრობას ახალი მინისტრთა კაბინეტის დამტკიცებამდე მოვალეობის შესრულებას თხოვა.